სამის როს დაემთა. Ну, გაზეთის ანანშო თავად რედაქტორის ფუნქციები იყო ერთ ადამიანში და მეორე საკანონმდებლო მარშის დეპარტამენტის პოსტზე. ამჟამად სახელმწიფო სტრუქტურებში მუშაობდა და ეს თავი ამისათვის გაზეთი გავხადოთ საქმე და იმედი გვაქვს რომ ჩვენ თავად ზევიდა დირექტორი ვენთანა ერთი გუნდი და კოლექტიური მუშაობა რომ სრულებს მაგრამ ყველაფერი კარგად ყველაზე მთავარი დღევანდელ პირობებში არის კარგი მენეჯმენტი. იქნება კარგი მენეჯერი, დაუდგება გუნდს მხარში და გაზეთის ჩემი აზრით, მე ასე ვფიქრობ, რომ გაზეთის ცხოვრებაში ახალი ერა დაიწყება. მისი ახალ ეტაპზე გადასვლისთვის აუცილებელი იქნება ადმინისტრაციული, ფინანსური და მარკეტინგული ხასიათის ღონისძიების გატარება. ამას შევარჩევთ და მე მოგვიანებით მოახსენებთ. უახლოეს მომავალში რა, ძალიან ერთ კვირაში იქნება ცნობილი. ერთ-ერთი კონკურენტი გახდათ ჩემი, მას წარმატებებს ვუსურვებ შემდგომ საქმიანობაში. როგორ გაგრძელდება მუშაობა, ალბათ ამას შევხედავთ, გვექნება ამის შესაძლებლობა, რომ დავაკვირდეთ მუშაობას, ჩვენ წარმატებებს ვუსურვებ. სამის როსტა ერთად.